მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ დღეს 9 აპრილია. ძალიან ემოციური დღე არის. და ძალიან დიდ სირთულეს ვაწყდებით ქართველები, როცა 9 აპრილს ვიხსენებთ. და ძალიან რთულადაა ჩვენ აზროვნებაში ჩამჯდარი, ვინ აღარ უნდა გამოიყენოს დღევანდელი დღე. 9 აპრილის შვილები ვართ, 20 ივნისის თაობა. ახლა მე მინდა მიმართო რა, აღარ შემიძლია. დამღალა რა იცი ეს პოლიტიკა ეს ისა არ მაინტერესებს ათითაუროთ რა. 100 მილიონი გადმორიცხა ბიძინა ივანიშვილმა. დედა მადლობა ბიძინას, მადლობა ჩვენ მარჩენას. ვინ ჩემი ფეხები ხართ საერთოდ რა? ვის ელაპარაკებით საერთოდ? ელაპარაკებით ქართველებს ერთს, რომელიც 3000 წლის ერია, მინიმუმ 3000 წლის. აქ არაა საუბარი სიღრმეებში წასვლაზე და ვაიმე ამას ნუ იტყვი, ვაიმე იმას ნუ იტყვი და ასე ნუ იტყვი. ვინ ახართ საერთოდ? ვინ ჩემი ფეხები ხართ? შემათხოვარო ბიძინა ივანიშვილო. ვინ ჩემი სირი ხართ? თქვენ ნაცებო, კოცებო. საერთოდ რას წარმოადგენთ ამ ქვეყანაზე რა? ვინ ახართ საერთოდ? 100 მილიონი დოლარი ჩარიცხა თუ არა თქვენ ჯიბეებში ჩავიდა. სათითაულოდ. სად ჩავიდა, იცით? მის მიერ შეპესე საქართველოს ქცეულ ქართული ასე რომ ვთქვათ, ქართული ოცნების ხელისუფლებაში. ვინ ახართ საერთოდ რა? რას წარმოადგენთ და ბიზინაზე არაფერი არ თქვა. ვინაა ბიზინა? ბიზინას დედას შევეცი და ყველას დედას შევეცი თქვენსა სათითაულოდ. ვინც ნებისმიერი გამოხტებით აქ და დამიწყებთ ვიღაცების მართლა ვინ ჩემი ფეხებია ბიძინა ივანიშვილი. რა წარმოადგენთ ჩემი სამშობლოსთვის? ის რომ ფული აქვს და ფულს დებს იმისთვის რომ ისი რეჟიმი შეინარჩუნოს. არ მაინტერესებს საერთოდ. ვინ არიან ეგ ხალხი ბიჭო, რომელიმე დაფიქრით, ცოტა აზრზე მოდით რა. 9 აპრილის აზრზე მაინც მოდით რა. რომელიმეს მაგ დამპლების სათითაულოდ მაგათი ოჯახების რომელიმე ერთი წევრი მაინც 9 აპრილს დაიღუპა, იბრძოდა, რამეს აკეთებდა? 92-93 წლის ომებში იყო? თუ 2008 წლის ომში იყო და მამა ენაცვალოს ახლა და საკუთარ ბერიკოს გაუშვეს ბიძინა ივანიშვილი სადმე და მე ამ ფულს ვიხდი. თქვენი დედა შევეცი, სუხველასი, რამე ხო არ გეშლება, არაფერი არ მეშლება. სწორად ვამბობ ყველაფერს და თავიდან ბოლომდე გეუბნებით სათითაულოდ რა. რატო უნდა ვიყო მე? რატო უნდა იყოს ქართველი ერი, რომელიმე ნებისმიერი, რომელიმე ნაზირალა და ნაზირალა ჩემთვის ბიძინა ივანიშვილი. რატო არის ნაზირალა? იმიტომ არის ნაზირალა, რომ ხელი დააფარა ყველა ქართველი ერის მტერს, სულში ჩამფურთხებელს და გამოვიდა რომ თვითონ არის ძალიან კაი კაცი და ივანიშვილის ოჯახი. ვინ ახარ საერთოდ რა წარმოადგენ რა? საერთოდ ვინ ჩემი სირი ხარ? და ვიღაცასთან გარიგებული რომ მილიონებიდან ერთი დოლარი მაინც დაიჭიროს გამოდიხარ და მელაპარაკებით აქ ადამიანობაზე, კაცობაზე, რომელი ბერაიომებს საქართველოსთვის. კი, მე წარმოვადგენ იმ ოჯახს, რომელმა ოჯახმაც თავის დროზე იმისთვის რომ 9 აპრილი მოსულიყო, ზუსტად რომ ჩემი ოჯახის წევრი მამა ჩემი წავიდა ციხეში, თავი დადო იმისთვის რომ 9 აპრილი მოსულიყო და ზუსტად თავი დადო იმისთვის რომ არ მაინტერესებს ვინ მირეკავს ფეხებზე მკიდიხართ ყველა ახლა ვინმე არ დამირეკოთ და ვინმე თქვის სწავლება არ დამიწყოთ, თქვენი დედას შევეცი სათითაულოდ რა. ვინმე არ დამიწყოთ. არ გაბედოთ, თქვენ სამშობლო არ გიყვართ. თქვენი ქვეყანა არ გიყვართ. და ჩემმა ოჯახმა ზუსტად თავი დადო იმისთვის და ამას შეეწირა ბაბუა ჩემი, მამიდა ჩემი, ამას შეეწირა ირგვლივ ჩემი ოჯახის მომავალი, რომ ქვეყანა დამოუკიდებელი ყოფილიყო. და ზუსტად ამ უბედურების გადამტანი ოჯახის შვილი ვარ მე. და რომლის ბიძებიც დაღუპული არიან აფხაზეთის ომში. რომელი ოჯახის შვილებიც
გავიზარდეთ და 2008 წლის მონაწილეები ვარ და ჩემი ძმა მომენტისთვის პოლიტიკური დავნილია. რატო? იმიტომ რომ იზურია სნაირმა ბოზებმა. იმიტომ რომ ისნაირმა რა ქვია ამ ჩათალახს სესიაშვილის სნაირმა ჩათალახებმა ჩაიგდეს ხელისუფლება და გამომიდის აქ ვიღაცა სირები, ვიღაცა მართლა ერეგირებული ფალოსები და ეს არ თქვა, ის არ თქვა. წადი თქვენი დედას შევეცი სათითაულოთ რა. ვინ რა წარმოადგენთ საერთოდ რა? ვინ ახართ საერთოდ? ვინ ახარ? რა გიკეთებია თქვენი სამშობლოსთვის? ვინ რა წარმოადგენთ? ფეხებზე მკიდიხარ სათითაულოთ რა. და იმას შეუძვერი ამან 100 მილიონი ჩარიცხა და მადლობა ბიზნეს და ამოეფარე ტრაქში შეუძვერით ივანიშვილების ოჯახს. თქვენი ოჯახი მოუთხან ყველას მე, ვისაც საკუთარი ოჯახი სამშობლოს გირჩევნიათ, ყველას დედას შევეცით თქვენსას. თქვენ არ უნდა გაიხაროთ და ასეთი ცხოვრებით ცხოვრობდნენ. 9 აპრილის თაობამ თავი დადო სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის და მოვიდნენ ისეთი ბოზიშვილები, როგორი ბოზიშვილების ქართული ინტელიგენცია იყო, რომელიც ზუსტად შეინახა თავიდან ბოლომდე ბიძინა ივანიშვილმა თავის დროზე დაუჩოქეს, მუხლებზე დაუჩოქეს შევარდნაძეს, რომლებმაც ჯერ ადგეს იარაღი იმ ინტელიგენციის დედას შევეცი, ქეთი დოლიძით დაწყებული გაგრძელებული ლანა ღოღობერიძით, გაგრძელებული ბუბა კიკაბიძით, გაგრძელებული ყველა იმ ბოზიშვილებით, ვინც იარაღით ებრძოდით ეროვნულ ხელისუფლებას და ჩამოაგდეთ ეროვნული ხელისუფლება და შემდეგ შევარდნაძე შეუძვერით უკანალში. მე ამ უკანალში შემძვრალებმა სააკოვ შეუძვერით და მე ივანიშვილმა გიყიდათ, კახები ხართ, ნაზირლები ხართ, ყველა ხართ ის ადამიანები, რომლებიც მანეთზე გაიხდით. ღირსებას დაკარგავთ, სამშობლოს დაკარგავთ, ყველაფერს დაკარგავთ და გამომიდით და ვაიმე ივანიშვილმა 100 მილიონი ჩარიცხა. თქვენი დედა შევეცი მე სათითაულოდ შეპესე საქართველოს იქცა, ჩემი სამშობლო. შეპესე საქართველოს იქცა. და დღეს გამოდიხარ და 9 აპრილის მემორიალზე ვინმე რამეს ამბობთ? სად იყავით თქვენ ბოზიშვილებო სათითაულოდ? არ იმსახურებთ ამ გინე, მე იტყვიან იგინებო, ვიგინებით, დიახ იმსახურებთ. სად არის ეს ინტერნეტში გადავეყარი ამ ბოზიშვილს, აი ამ ნაძირალას, ამ უსინდისო ადამიანს. რა გვარია ეს კონსერვატივის რო იყო? რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატი იყო, ვითომ იმაში რო კეტავდა, რა ქვია, სამტრედიაში კეტავდა გზას და თავი ეგონა რომ კაცურ კაცად გამოიჩენდა და ქართველად. არ ვიცი, არ თქვენ უფრო გაიხსენეთ. ძიძიგური. შესირო, შეახვარო, თქვენ ბოზებო, ვინც ხარიხართ მაგ პარლამენტში. მე მაინც არ გიცნობდეთ. ყველამ რომლებმაც თავი დაადევით, ბოზიშვილურად, ყველა მიეცით, ყველაფერს. თანხმობა ანტიდისკრიმინაციული კანონი იყო თუ, სამშობლოს მიწის გაყიდვა იყო თუ, აქედან გამომდინარე, რა ვიცი, რომელი ერთი დაგისახელოთ, ჩიპიანი პასპორტები, ყველა შეუძვერით თავიდან ბოლომდე ამ რეჟიმს. მეზიზღებით სულ ყველა, დღეს 9 აპრილი არის, გამდენი ნიანგის სრემლები სად დაყარეთ? თქვენ ნაძირლებო, თქვენ ბოზიშვილებო, თქვენ არაკაცებო, თქვენ გინდათ რომ ქართველი გერქვათ? თქვენ ქართველი არც არ ქვია. თქვენ ხართ უჯიშო, კახები, მანეც ვინც გადაგიხდით, ყველასთან გაიხდით, კიკუები ხართ. კი, ზვია ძიძიგურო, შენ ნაძირალა, შენ გეუბნები, შენი არჩეული არის ლომჯარია, შენი მოყვანილი არის ეს ყველაფერი. თქვენში კაცური რამე არ იყოს, თქვენში ქართული რამე არ იყოს და მოდიხართ აგერ ბიჭო და მელაპარაკებით, რომ ეს ასე ის ასე არ არის. რაზე უნდა მელაპარაკოთ, ბიჭო? რაზე უნდა ელაპარაკოთ თქვენ სამშობლოს ქართველებს, რაზე უნდა ელაპარაკოთ? დამოკიდებულებისგან გამომდინარე, რომელ აფხაზეთზე და სამაჩაბლოზე ელაპარაკობთ? ვის მოუნდება თქვენაირ ბოზებთან? ვინ ჩემი ფეხებია ივანიშვილი? თქვენ მათხოვრებო, ფულს ვინც გადაგიხდით, სულ ყველას ემსახურებით, თქვენ კახმებო, თქვენ სოროსის და თქვენ ივანიშვილის ჩახდილო კახმებო, თქვენი დედას შევეცი, ცნობადი სახეები, რომელიც ცნობადი სახეები, რომლებსაც მილიონები გაჭავათ წილში გატენათ? და თავზე დაგაჯუათ ჯერ ეს ერთი პრეზიდენტი, რომელიც იყო
ეს ნაძირალა მარგველაშვილი ავატყოფი და მერე მოყოლებული აქედან გამომდინარე ახლა გამოდის სალომე ზურაბიშვილი და ვინო სალომე ზურაბიშვილი საიდან მოათრეთ ეს ღორის თესალი ეს მართლა ეს ნაბიჭვარი ეს ნაბოზუარი და ეს ნაძირალა რამდენი რომელი სიგლახე ჩამოუტოლო პედოფილიიდან დაწყებული და ყოლელების შეწყალებით დამთავრებული და ნაწილებით და გამოდის და მე არ წავალ აღდგომა რა ჯანდა მაგიდა თქვენი დედა შევეცი თქვენ აღდგომაზე ეკლესიაში ტაძარში რა თქვენი საქმეა იქ ყოფნა და ახლა მინდა გითხრათ ვაიმე მე პატივს გცემ ასეთი არ მეგონი აბა როგორი გეგონით თქვენ სამით გაუწრუებოდი და მინაც გაუკეთებდი ივანიშვილს თქვენი დედა შევეცის უყველასი ყველა ივანიშვილის ყველა ქოცის ყველა ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ფანის დედა შევეცი და არა ხმის მიმცემზე ხმის მიცემით მთელი ერი გააშტერეთ თავარი ისა ვინი თulis ხმებს აქ საქმე არა აი თქვენ ახართ მწოველები ხართ დაჩოქილი მწოველები ხართ უყველა და ახლა აღარა მაქვს ლაპარაკი იმაზე რომ აქედან გამომდინარე იქედან გამომდინარე ეს ნაცი ყველა ნაცი ტრაქში შეიზრუნეთ ბიჭო ერთ დაუკვირდით რა თქვენი დედა შევეცი ქართული ოცნების ყველა ფანს გეუბნებით თქვენ დედა შევეცი დაჩოქილმა ელემენტარულს გეუბნებით რა ხო უსამართლობაში ვცხოვრობდით 9 წელიწადი ხო ამოვხადეს სული უსამართლობით ნაციონალური მოძრაობის რეჟიმა ხო ამოვხადა სული უსამართლობით და ხო მათი პროკურორები და გადაცემაც გადიოდა გახსოვთ პროკურორი პოლიცია ხო მათი მოსამართლები რომლებმაც სოფლიო პრეცედენტი მოხსნეს რომლებმაც ადგენენ და 99.7%-ით გამომწყნებელი განაჩენები გამოიტანეს ხო ასია ეს ყველა ხო იყო ასე ხო და თქვენი დედა შევეცი ქართული ოცნების ყველა წევრს გეუბნებით თქვენი დედა მოუთხანს ათითაულოთ რა ვინც აი ამ უსინდისობის გამო არ დატოვეთ იქაობა ხო მოიხვანეთ მურუსიძეები ჩინჩალაძეები ეს ბოზის შვილები ხო ყველა დაასვით ერთს ხელახლა მოსამართლეთ ხო დაასვით ერთს და მე და ჩემმა მეგობრებმა ეს ჩვენ ტყავზე ვიგრძენით ეს ჩვენ ტყავზე როდესაც 1000 უსამართლობა გადავიარეთ და როდესაც უსამართლობასთან მებრძოლი ბიჭები დაიჭირეს და კაპიკ შეგროვებული ბიჭები გამოვიხსენით მათ ოჯახებს შვილები ფეხმძიმე ცოლებს მუსლებს მოეშალათ და 1000 უბედურება ხო შეეწირენ ჯერ არ დაბადებული ბავშვები ამ ყველაფერს და ეს ხო თქვენ სისხლზეა და თქვენ სინდისია და თქვენ უსინდისობაზეა ეს ყველაფერი ხო ყველაფერი ჩვენ გადაგვატარეთ ეს ყველაფერი წეულები ხართ და ყველა ნაცზე მეტად ქოცი რატომ ეზიზღებით იცი თავზე რომ გიხმარონ ცოლები თავზე რომ გიხმარონ დედები თავზე რომ გიხმარონ ღირსება და თქვენს გიხმარონ იმას იტყვით მადლობა ბატონო ბიზინაო ჯერ ბიზინა იმონიშვილის დედა შევეცი მე მისი მხარდამჭერების დედა შევეცი და მე იმის დედა შევეცი ვინც მეთქვის რომ ჩემი ქვეყანა სწორად ვითარდება სწორად არა სწორად შევეცი თქვენ დედებს ათითაულოთ რა ესაა საქართველო რომელიც ადრე თუ გვიან აიშვებს ყველაფერს და ის შენი 100 მილიონი 32 მილიონი დოლარი ჯერ ვინახარ თქვენი დედა მოუთხან ბიჭო სახელმწიფო როგორ უნდა იყოს ჩამოკიდებული რომელიმე პიროვნების ჯიბეზე და ეს დიდი დაზღვევა გაიკეთეთ ტრაქში თქვენი დედა შევეცი მე დაახვიეთ და სათითაულოდ გაიკეთეთ ტრაქში აი ამას იმსახურებ იმიტომ რომ თქვენ ტრაკის ცველები ხართ შენი დედა მოუთხან წულუკიანო შენ დედა შევეცი შენ ძაღლიშვილო შენ ნაძირალა აი რა მინდა გითხრა იცი პირველ რიგში შენ ნაძირალა შენ ჯერეთი მამა შენის ძაღლიშვილი ხარ შენ კუთხის შემარცხვენელი ხარ შენ ხარ უსინდისო ადამიანი და ჩემ შვილთან ერთად მე ქრისტიანი ვარ მაგრამ სახში დავდივ თქვენი დედა მოუთხან მე ვისადარდე თუ არ ილოცებ შენი სულისთვის და შენი თავისთვის თუ არ ილოცებ შენ ბოზიშვილო სხვას ვის ელაპარაკები სხვას რა გინდა რო ელაპარაკო რა გინდა ანუ შენ და შენაირი პრეზიდენტი და შენაირი პარლამენტის თავმჯდომარე გამოხვალ და ცალკე ილოცებ თქვენ ოჯახებში დაჯდებით რა წადით და დაჯეკით დაეგდეთ ვინ გთხოვთ აღდგომის მადლმა ძიმემარხის მადლმა დაგწევლოთ თქვენი ოჯახებიანად
თქვენი უჯიშო შთამომავლებიან თქვენ ქართველები არ იყო თქვენში ქართული სისხლი არ დუხდეს ელემენტარული და ახლა ერთი რაღაცა მინდა გითხრა შემეშვი ერთი წუთი გასაგებია ყვირი ვარ მამა ერთი წუთი სადა ქვეყანა არ მაინტერესებს თუ შეიძლება მიბრძანდი მე ჩემი საქმე მაქვს მაცალე სადა ქვეყანა მიბრძანდი თუ შეიძლება ნუ მისვი ხელს არ მაინტერესებს იმის გამო რომ შენი მეგობრის შვილი არის თია წულუკიანი ქვეყნის დამარცხევარი და მტერია და მომიხურე კარები და დამაყენე ჩემ სათქმელში რა მიუხედავად იმისა რომ მამა ხარ ჩემი და მიუხედავად იმისა რომ თია წულუკიანი არის შენი მეგობრის შვილი მის დედას შევეცი თუ სიმართლე გინდა აი ესე იმსახურებს და იმიტო ხო და არ მაინტერესებს და ერთი რაღაცა მინდა ვთქვა მონებო მე მინდა ყველა მონას მოგმართოთ ყველა მონას სათითაულოდ ვისაც თქვენთვის ნებისმიერისთვის და ყველა ქართული ოცნების წევრები რომლებიც შეეგუეთ არა ცოცხის ტრაქში შეთხრას და დუბინკის ტრაქში შეთხრას შეეგუეთ და ხირცება შეეგუეთ თქვენი დედა მოუთხან მე ყველასი თქვენში ქართველი არავინ არა თქვენ ხართ უსინდისო რა უნდა დავშვიდე რაზე უნდა დავშვიდე და რატო უნდა დამშვიდე საქართველო რაზე უნდა დავშვიდე რა გვაქვს დასამშვიდებლად გვაქვს ცხოვრება დასამშვიდებლად გვაქვს არა შვიდად უნდა ვიყოთ 7 ეკალი უნდა გავიდეს ქართველი ერის სისხლში და მე მინდა ვთქვა მოღალატი არის ბიძინა ივანიშვილი მოღალატი არის ნაციონალური მოძრაობა მოღალატი არის ქართული უსაფრთხოების სამსახურები თავიდან ბოლომდე მოღალატეები არიან ქართულ პროკურატურაში მოღალატეები არიან ქართულ პოლიციაში მოღალატეები არიან ქართულ ჯარში მოღალატეები არიან საქართველოს მთავრობაში რატო არიან იცით ყველაფერი მიყავთ ისე როგორც უნდა წავიდე ხო ხართ მათხოვრები თქვენ ხო მათხოვრები ხართ მოდგმით ხო გადმოგირიცხათ 100 მილიონი ივანიშვილმა მიდით აბა დაეჩოქეთ ახლა მინეტი უკეთეთ ივანიშვილს იქით ემან რა ქვია ევროკავშირმა გამოგიგზავნა 184 მილიონი ევრო დაუჩოქეთ ახლა მინეტი უკეთეთ ხვალზე შეიძლება თურქებმა გამოგიგზავნენ იმათ დაუჩოქეთ და მინეტი თქვენ ხო თქვენი სამშობლო არ გიყვართ თქვენ ხართ ბოზიშვილები თქვენ უნდა დაიქცეთ თქვენ უნდა განადგურდეთ თქვენი საშუალე თქვენი არსებობა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს ადრე თუ გვიან დასრულდება იმიტომ რომ იმსახურებთ ამ დასრულებას იმსახურებთ იმიტომ რომ თქვენ ქართველები არც ერთები არ ხართ თქვენ ხართ ნაზირალები ნაბიჭურები ზოგი სოროსის შვილები ზოგი ივანიშვილის შვილები ზოგი სააკაშვილის შვილები და ზოგი 1000 ძაღლის შვილის მიერ დაგდებულები და იმსახურებთ ამას და ქართველი ვარ და ქართულად გეუბნები რატო იგინები იმიტომ ვიგინები სხვა გზა არ დამიტომეთ ხო და თქვენი დედა შევეცი ქალიან კაციანად სულ ყველასი რა და მოგითხანთ გამზდელი დაწყებული ნიკოფსიდან დამთავრებული დარუბანდამდე იმსახურებთ და მიიღეთ მეზიზღებით და ქართულ ოცნების ესე ლევის რო არიან რა ქვია გამპრავლები 5G აქცია 5G არ აქცია თქვენ დედა მოთხნულება ქვეყანას ახსენებს ის რომ ამდენი ხნის მანძილზე არ დაიხნა არ დაითესა სოფელი არ განვითარდა წარმოება არ განვითარდა და სულში ჩააფურთხეთ ქართველ ერს პირველ რიგში ღირსებით ერს რომელსაც ღირსება არ გაჩნია ის არ იმსახურებს უკეთეს მომავალს და ზუსტად ამას იმსახურებს ქართველი ერი ჩვენ ქართველებმა დაუშვით ის რომ თავზე დაგვაჯვეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით თავზე დაგვაჯვეს და ჩაგვაფურთხეს სულში ბიძინა ივანიშვილისნაირმა დედამოთხნულება და მისნაირმა დედამოთხნულება ვინც იმას ეტენებია და ზუსტად აი ამიტომ ქართული ოცნების სატელიტებმა და გაგზელებული ახლა არა სოროს რო ტრაქს მოლოკავდნენ თავიდან ბოლომდე ეს ხალხი აი იმათმა რა და არ იმსახურებს ასეთი საქართველოს უკეთეს ცხოვრებას არ იმსახურებს და ვისაც გინდათ გაურიგდეთ ამ ხალხს გაურიგდით გამრიგებელის გარიგებულის და ვინ ჩემერს მოატყუებს და ვინ ჩემერს სულში ჩააფურთხებს ყველას დედას შევეცი სათითაულოდ და პირველ რიგში გეუბნები ბიძინა ივანიშვილი შენი დედას შევეცი და შენი მომხრეების შენი ფანების ყველას დედა მოუთხან და ვისაც გაინტერესებს მე ვინა ვარ კიდე ერთხელ გეუბნები ერმილევა ნემსაძე ქუთაისში მცხოვრებს ზასტავაზე მოდით და ვნახეთ
591626610 ესაა ჩემი ტელეფონის ნომერი თუ არ დამირეკო თქვენი დედა შევეცი ორმაგად ზევიდან კარგად ბრძანდებოდეთ რა მოგითხანთ მყარი და ცოცხალი იმსახურებ და იმიტომ